გამარჯობა, მე ვარ მარია მოგულავა 5 წლის. მე ვარ მია ბიჭიკაშვილი 5 წლის. ჩვენ მეგობრები ვართ. მე და მია ერთად თამაშობთ ბევრ თამაშს. ხარ რომელ სიმღერას გაივარს, ხან რომელს. მომღერლობანა თამაში ძალიან გვიყვარს. ბატებობაშიც გაიგეთ, რომ ძალიან გვიყვარს სიმღერა. და ერთი ძალიან ლამაზი სიმღერა გვაჩუქეს. ახლა ჩვენ ზესუნზია გაიშლება. ჩვენი სიმღერა დაიწყება. ჩემი სიმღერა უნდა უმღერო დედიკოს, მამიკოს, ბებიკოს და ბაბუკოს. მე უნდა უმღერო დედას და მამას.